მოგესალმებით, მეგობრებო. ჩემს სახელია Mayfly Hope. დღეს თამაშობთ Creative Destruction Duo-ში Shotex-თან ერთად, Shotex მესალმე ძმა. კიდევ ერთხელ შენახვალ გაიგეს. მესალმე ბიჭო, ხმა რაღაც იარაღი აღვიღე, გაიგეს. ო ბიჭები, ეხა იმედია მოვიგებთ. ჩავატხარ ხმა რავალ ადგილას. აუ ბიჭო, იმენა რამდენი უცხოელი ჩდება. აი მე სერვერზე უფრო მეტი ქართველი რო დავაკვირდეთ არა. კი. ო ბიჭები, წინაზეც თქვი და ახლაც ვიტყვი. მოკლედ ესეთი მომენტია, გუშინ სტრიმი ქონდა გაშვებული და რატომღაც Subscribe-ები მოგვეკლო YouTube-მა. დღეს არის კვირა, დღეს ვიდაიდება ეს ვიდეო და ძალიან ტეხავს, მე დომკითხავ, დავედით 4000-ს კაუნტერზე, 4500-ზე და ჩამოგვიყვანა ძალიან დაბალზე. რავი, ეს YouTube-ის ბაგებია სავარაუდოდ და ამიტომ მოიცახლები ვართ აუცილებლად. გამოიწეროთ არქირო Subscribe-ში, არ ჩაჩეთ და მალე ავიდეთ ჩვენს ლეგენდარულ 5000 კაუნტერზე. არქის მიზანია უკვე 5 კეკეკეკ ვეჭოდი და 5000 გამოწერი არის არხის მიზანი ბიჭებო. 5000 გამოწერზე იმენა ხოდი მოვაცმა იმენა სერვერები რაღაცა ქასტუმები. ჰა? ხო? იმენა მუღამი მოხსტო ხო რა დაუ. პროფს გავხსნი თუ გავხსნი? ბიჭო, რავი, გავხსნი. იმიტომ რომ სტარკოინები მინდა რომ გილდი გავაკეთო. ბიჭო, რავი, ახლა შენ ხმას აუწიო, ცოტა ხმა დაბაზე ისმის შენი ხმა რა. რავი, ხო რა მეწია შენი ხმა. აუ, ვერ მოვასწრებ შენ? ან ვერ მივახცევ რა. აუტოზე რა. მიახლოს. მე გავს, მე მოდივარ, სიო მოდივარ. მე ხო პადი მაქვს ახლა რა. გაძელი? გაძელი, არ გაალუთინო არავის. ხალხი არის რო იცოდე. ან საკ кайფს. წესულად. თუ გადავობ. რავი, დავინახე. მე ვერ აუნ დავინახე და მაგით ამბობ. გავქნას მალე რა. აკრამ ისეთია და ესე თავ. დოი, მალე. ოუ, მალე. ხო არავის არ აღია, ე. გურამ. ხო. არავის არ აღია. არა. ამე გავიგე არავის არ აღია, მითხარ. არა, მეთქე ხო არავის არ აღია, თქვი გითხე. არავინ არ ჩამოსულატო, მე გადავიგე. მაი თქვენ გენაცოლეთ. და მისია რა გვაქვს ახლა რაღაც მისია. აუ ამ დროს მგონია რომ უკვე ცულის არის მესურს. რაღაცნაირი ხმა აქვს როხსნი. მე ვნახე შულის არის და არავინ არ დაგიარდა. აა ერთხელ ან სინგლ მატჩი რაღაცები ნუ ამტრიო. хорошо. მოდი ამას. შენთვის მაქვს რაღაც სურპრიზი ძმა. აკა AK თუ გინდა? არა, AK მოსი. დაფიქრდი. არა, ვერ ვიცი ბიჭო, არ მეوصل. მე რეგულარ იქნება დაფიქრდი. არ მინდა, არ მიხარი. ნუ არა. ეპიკი. ვიტავტავ. აი, ლეგენდარია. აი, ავიღებ მაშინ თუ არ გინდა. ან მისია გვაქვს მანქანები და ისინი უნდა დავამტრიო, საბოლოოდ. რე თუ რავი რა ქვია ეგეთი აითემები რა. აზრზე არ ვარ რა ქვია. აი, ახლა უნდა გავაკეთოთ ეს მისია, ჩვენი მისიაც. აა ხალხი იმენა არ იჩიტება, სუჩი არ იჩიტება. რაღაც ხდება ბიჭო. რა დავარდა? აუ ეს რა წესიერი მაინც ამოვიდეს თო. კაი, აქ მეტკეტი არ გვერდება არბერდე ტერი. ტერი არის აი იმისავით რა Fortnite-ში როა ტაქტიკალი. აუ ის ახალი არ აღიმდა ამოვიდეს ბიჭო რა. SMG მე ახალი SMG მაქვს, ხა ლეგენდარი ამოვიდა 5-დან. SMG მუსიკა. ვაი. ოპა ახალი. მე ჩა ეს დავამტვრიო. ხაგო მივიდა ბიჭო, თქვი და ამოვიდა იმენა.
Ну, не знаю, куда вам трое, хай. А та си цалире. А, да, вообще ничего. Все. Ах, я кай лут я мот испичо. Ай, мне он дал такой рубль и макра. А? Цан, магай лут и макай, цан. Рад сам YouTube маме гаунт царь его макру, с маунт царь стыха и цан беру на маудис, ра? Это вот хэта с хутасе, он дал, о, вэй, чо вэли вэцис, вот хэта с хутасе. Им дэн скуа клэпс, укуэ магари тэхавс. Сада? Опа, миссия гавок это укуэ, атасе миссия. Радулия. Беори ама бутару вэйру ак этэп маг миссия, сада ку. Куала зима артэвэ миссия, ку пилон этэм кэтхам. Манка не бидай сену на дам трою, ра. Рари? Армис миссия не хвачу. Меху кути гавку сэн, да манды дана увэг миссия исис. Эдзо ты шайны хва армис миссия, сута он да угу цио. Дай базре? Кэшмиш. Окей, эхла? Кэшмиш. Окей, окей. Сам падиот, я когда уйдет сам. Видео со сейчас хорошо. Ты пад игр так сма, да и кавал, да и кмичев не, не все в чем дат мульзе. А то он да и скнет поле того хорпит. Машин. А ну а купил магал си магал за чего так же. Пад и бисага и под машину. Рано или микрофоны как-то. Хан хм могла есть мисс хман хма давла. А еще ну да, откуда мы мак магари микрофоны у тебя? Узона еще вальме уечоли вичис. Ау, рах мы бьет. О, как он им попила сосер. Та вода тиша ура. Пила сосер с хмком у тебя свечи. Шенган, хан хма магла есть мисс хман хма давла. Ковид мара, ну как ты их мари, а буни брив. Ай видео с роутур того курит на хом. Хачапуре, хачапуре, это я рожу, хачапуре, хачапуре. Эх, морогон мой мат, эх, эти шени. Мерья, эх, эй, мой мат, эй, мой мат, это сам хома. Эй, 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 вот и биариан, бичо. А вот и подстал, кого же? Шинский нагар мол, гай, гай. Гай мол, ха. Да вот, а вот и машина, кеткен, зоны, скен, что-то шевал. Вирал, сурхи, да вообще, бичо. Ноли килли мак бичо. Эгер эха ухеда уэртс. Зэ мутар вист. Савару тот бутия. Ау цаан би ури бутия ам там ашит мау. Так, бро. Давар. Так, итмэ килли. Да, митмэ. Шэн дрогу шэн. Шэн гул согурц. Ка ухар дэба. Ай, ой, биха. Ану эс мизан ши тауси са, тауси та джэнс. Ара, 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 Куя сара цель, спичо я сахали сим джи, цена магар, я. У нас мусор кот угада удать, мол, куя суира цель магит. Таусит меня, к суазе хара. Че не шве? А, рагатсу, таусит апгрейдерс, ну хуй самикания. Аутозамикания, да. Там бичо, мэм. А ну,
ამ თამაში ერთი ლეველით 8 შენებდი, ანუ ისეთი პონტი არის, ხო ხდები ხა? ერთი ლეველი ცოტა არ არის რა. აი, ერთი ლეველით რო გქონდეს, აი, დაბალი ლეველიო, რო თქვა ერთი არის, ვარა და დაბალი სიძლიერეს არისო. ერთი ლეველი ბილდინგით ვიქნები და ისე გაგიჭirdება რა, ჩემთან თამაში და აი, ნებისმიერ წესიერ ბილდინგ ბილდერთან გაგიჭirdება თამაში რა, ეგრე არის. იმ დღეს შემხვდა ბიჭო რა, ვიდეოში თქვი. ხო, დედას ფიცავარ ერთ ლეველიანი იყო ძმაო და რას აშენებდა, იცი? ტიპს რო უნგრევდი, ეგრევე აშენებდა ძმაო და თან ერთი ლეველის ქონდა და ამუღამი. და ძალიან ბევრი მასალი ქონდა დაჟე. აუ, გავგიჟდი ძმაო, იცი რას აშენებდა რო ჟა? ეროგენა ხა? აუ, იცი? თან აი განა არ უნგრევდი, მაგრამ ის მალე აშენებდა. აი, არ ვიცი ძმაო, მე ეგეთ მომდაში. ვიჟ ხო მარა ბევრი ძალიან მაგარი მოთამაშე შეიძლება ამ თამაში. ბაზარი არა, ძალიან ბევრი უჩიდან. ხალხი არა, ხო. იჩი ამ თამაშს თამაშობ, როგორ უნდა ითამაშო, აი ყველა შემთხვევაში კაცი უნდა იყოს დაცული რა, ხო ხდები? თუნდაც აი გვერდიდან ვარ დაკასვან სნაიპერი ან რაღაც, ხო ხდები? ანუ როგორ გითხრა? დაცული უნდა იყო ერთი სიტყვით რა, ყველა მხრიდან დაცული უნდა იყო. აი ხა მე რო ხა ეს დაუბრუნდა, ესეც არ უნდა დაუბრუნდა წესი, თუ წესი არ მოთამაშე ხარ. მაგრამ ბიჭო, რა ვიცი ხა. თანიც როგორ არის ისა თამაში, ბევრი იგროკი არ არის რა ხა და რაოდენობასაც რო არ გიწევენ ხა ესე ძილს. მოდი ვარ. ბოტია თუ არ ძდები? კი, ბოტია. მოდი ვარ. მოუკრა და გიწევი ბოტია თუ არა. მოდი ვარ. აუ, რამ შეშ, რამ სიშორეზე ხარ? მოდი, მოდი. დაი, გაკასრებ კიდევაც ხა წინ რა ვარ? 6 პადი. 6 პადი მაქვს. ანუ პადით ხო ბაზარი არ მაქვს, ესე ზოგადად ვიცახი. ეგრე ხო. ნუ რა დაგედგა ხა გაკასრები? პადებს იმინო ქრავთო და ქრავთო. რა მოღამე აქვს, ანუ კოპლოპნერი არ ჯობია. პადი შეიძლება ჩამოგაგდო. არა, ვიდა ამის მიოს მაგრამ. ოუსტიმს ლამა მაგ დასათრები ხوار გადაო ბიჭოში. ლამასავით რაღაცა ხო ზეხა. ლამასავით. ხო. აი მინდა რა. აბა ამ დიბეს დიბილობა ბიჭო რაც მანქა. ხალხი სადაა ხوار გადაო. მეთქენ მინდა ხარ წამო ცენტრში. და? წამო ცენტრში. ბიჭო მატერიალები არ მაქვს და უნდა ავიღო ცოტა თორი ასე არა აქვს. ძალიან ცოტა მატერიალი მაქვს, აი ძალიან. ბიჭო მე რატო არ ფარმა? რა ვიპადი დახტუნავ ეხო მე შეიძლება და გეიმინა. თან 20 კაცი დარჩა და ქილებიც არ გვაქვს ბიჭოს ასე რა დიმინა. ეგრა ხუთი ოჯახში. ავეპეს ხედავს ჩემი თვალები. აი ავეპეს რო ხედავ ძმაო, აი აი ყველა აითმს გადავაგდე თუ გინდა ყונה მქონდეს. ხო ბიჭები, შესაძლოა დღეს გავსტრიმო Fortnite-ი, არ ვიცი. What the fuck? კაცი ხავს. ხო. იმენა მოთამაშია, ხო არ გადაობს ესე? ხედავ, შო, ხედავ, მაიც მოგიხვანე თუ გამოიწევა. მოდი აქა, მოდი. ბილდინგის მამას ეთამაშე. მოდი ჩემთან, სიცოცხლე. უაი, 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 ნახე რა უქენი. რა მაგარი SMG-ა დედას ვიცავარ, მე გადავები შენ ძმა. ეს მაგას ისოდი ლაურაა კიდე კაი. აი, კრე, ბიჭო. შენ მე მითამაშები, ნახე მაინც რო ვაჯობე ჰაიგრაუნდში ეგ უფრო გადაობა რა. აუ, ლეგენდარია ვეპე, ხო არ გადაო. ბიჭო. კონდა ისია ვეპე. ხო, კი, მე მაგ ლურჯა ვეპე და შეთო. XM 8-ა აქვსო. ავიღებ რა. დავაი XM 8-საც ავიღებ რა. თუ არ დამჭირა, ფლემს როვერს ავიღებ. აუ, რა ნუბი იყო? არ ნუბი არა, კაი მშენებელი იყო, არა, ნუბი არ იყო, მაგრამ ჰა? აუ, პისადა. აი, ეგ რა ჩემთან მოდი. აი, ჩუდი მშენებელი მართლა არ იყო ხა. ნუ კარგად აშენებდა რა. წინააღმდეგობა გამიზია მომი. დაბლა, ბიჭო. წავა. არ დაგაკლდა? კი. დავა. ეგრე კდია წინ. მე გადავებ, ბიჭო. What the fuck? კაცი ხო? ო, ბიჭო. სნაიპერი დამასო თუ აქვს.
მე გავიკეთე ბენიჯერა. საიდან ის როლა წარმოდგენა არა მოგჭი გარო. არჩე. ხედავ, სხვა ხედავ. სადა? აუ, რა სამოს, ხორღათო. საიდან ის ის? ლოვა. საიდან ის როლა? ჩემთან არის. აუ, ძალიან ლოვა არის მომკლავს. გაძელი? ვერა. გაძელი. გაძელი, ბრო. მიუხედავ. ძალიან იგროკია. 17 დავაკელი. იო, ძალიან ბევრი აქვს და. ეცა? გაძელი. არა, იშენე, ჩამოწე თავი. ჩაყე. ხოს სხვა ის რა სამას. ვოი, 155 მეტრიდან. ის გარბის. დავაი. ხوار დაურაშოთ. ეცა კოპროკლერი. What the fuck? დაინახე. ჰედშოთი სნაიპერით ორივე კაც. ის ვაფშე საიდან იყო? საიდან დავასვი? და ეს ვაფშე იმენა. აუ, იმენა რეიბს ჩალიჩობტო. ამ თამაში უცნობ რაღაცას წავუ ძალას და ჰა. გაჭედა? აი, ორი ორს. დამოდი. მოდე ჩემთან ბეჭო, მოდე აქ ბეჭო. აი ნახე. ვერა, აქ ერთ გავლუთავ. კი, ვხედავ ერთს, გონი მანდა კოშკია. ლურჯ კოშკზე მაქსაუბარი. გონი მანდა არ ვიცი ნახოთ რა. ოღონდ რა უქენი ბიჭო არ და ორივე მოთამაშე იყო უეჭველი ვიცი. აი ეს. იხო გავოდრე მე ორივე მეტი გავომი და დაიჭირა. არა იხო. კოშკი მოდი მიხარ. სადა? აი გასე სპოტია ბიჭო. აუ კიდე დამასწარი მე გადავიდე. ერთი კაცი დარჩა, კაი, მოგებულია ეს ხელი. ნუ ბიჭები, არ დაგავწოთ ვიდეოს და ლაიქებო ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ისევ თქვენთვის ვაკეთებ ამ ყველაფერს და რა ვიცი, ხა ერთი კლიკის დაჭერა მგონი არაფერია, ხო, არხის გამოწერას და დალაიქებოთ. და ნუ დალაიქეთ ვიდეო უცბო და რაღაცა მოხუდოთ ლაიქებით, ნახვებით. რავი, კვირაში 3 ვიდეო და შეხანდახან 3 ვიდეოზე მეც აწუწებ და აუ ფიქრობ რომ ეხა ერთ ლაიქს მაინც არ მომსახურებ თქვენგან. თან არც არაფერი გაკლებოთ, ხო? რავი, თუ ფიქრობთ რომ დისლაიქს ვიმსახურებთ, და დისლაიქით არც ეგ არა პრობლემა. არც არ მომსახურდოთ მაგაში. შეხედავსიო, ეგა დავინახე. დავი, ეხა მოდი ამას არ მო და როგორ მოკლათ, იცი? ნოუსკოპით მოკლა, კარგი? დაიჭადე? დავინახე, არ მოკლა. ნოუსკოპი დავიდა, დაბზრიალდა ჰოუპა და დავიდა. What the fuck? მომორჩი? კაცო, დაიჭა, არ მოკლა. დაიჭა. დავარტე? არ მოკლა, არა. აუ, იმენა ჩემია, ნახე ნოუსკოპი, მიდი, კაი, ჰა. What the fuck? ეს რა? დაიჭა, არ მოკლა. ბოტია ბიჭო. ბიჭო აგერმით შეხი ნოუსკოპს ვინა. დავაჭერ. ბიჭო მე მიდგავს აგერში. არის როლო ჩემი კაი. ეგრე. 360 ნოუსკოპი ბოტზე. ნუ საღოლ ბიჭები, კარგი იყო. ერთ სიტყვით იმედია და ლაიქებთ ამ ვიდეოს და იმედია ვაფშე მოგეწონათ ეს ვიდეო და რა ვიცი აღწერაში იქნება მეგობრებო ასევე Creative Destruction-ის, ანუ პირველ კომენტარად უბრალოდ იქნება აპენული Creative Destruction-ის Facebook ჯგუფი და დღეისთვის ის იყო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.